ნიშნავანი არის, რომ კარგად გავიაზროთ, რომ ენტროпия, ანუ S არის макроскоპული макроскоპული მდგომარეობის ფუნქცია. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი არის კარგად გვესმოდეს S. და რა იგულისხმება იმში, რომ макроскоპული მდგომარეობის ფუნქცია არის? Δεν გავიხსენოთ მოდი ერთი ექსპერიმენტი, რომელ რომელიც random-მე ვიდეოს წინ გავარჩიეთ. და ვეცდები აი ამით ერთხელ და სამდოდ გასაგები და ძალიან ესე კაფეოთ ჩამოყალიბებული გავხადო რა იგულისხმება ამაში. წარმოვიდგინოთ რომ გვაქვს ესეთი აა ესეთ სისტემა სადაც თავიდან აქ გვაქვს რაღაც ნაწილაკები. თქვათ რა ვიცი აი რამდენია 8 ცალი ნაწილაკი და შუაში იყო კედელი. და მეორე ვითარებაში როცა ეს კედელი უცებ მოხსენი ეს ნაწილაკები რაღაცნაირად გადანაწილდა თანაბრად ხო? ანუ იმის ნაცვლად რომ მარცხენა ნახევარში ყოფილიყო მოქცეული, რაღაცნაირად თელ გარემოში, თელ ამ კონტეინერში გადადანაწილდა თანაბრად. ახლა გინდება რომ თქვა და ძალიან ხშირად ხდება ეგ რომ ა ადამიანს რაღაცნაირად ეშლება და უნდა რომ თქვა, რომ ეს მდგომარეობა ამ სისტემის არის უფრო მეტია ენტროპიის მქონე, ვიდრე ეს მდგომარეობა ამ სისტემის. სინამდვილეში ენტროピア არ საუბრობს მიკროსკოპულ ვითარებაზე, ანუ მიკროსკოპულ მდგომარეობას არ აღწერს, ანუ ეს ორივე სიტუაცია ესეც და ესეც საერთოდ მივიტანოს მეორე ისარი არის ეს, ხო? ანუ ეხლა რაც დავხატე, ნაწილაკების სიტუაცია, ორივე არის მიკროსკოპული მდგომარეობა রাসনিжность микроскопиული მდგომარეობა იგივეა ინგლისურადაც რომ მიეჩვიოთマイクロステ이트 ეს არისマイクロステ이트 ანუ უბრალოდ ნაწილაკები რომელი სადაა სა მდებარეობს რა ვითარება შეიძლება თითოეული ნაწილაკი მაგაზე ინფორმაცია და ამ დროს ენტროピア მაგაზე არ laparakos და ძალიან მნიშვნელოვანია ეგ გავიაზროთ და ამიტომ მაგის გასაზრებლად ხელახლა დავხატავ ამ სიტუაციას ოღონდ საერთოდ აი აი ეცო საერთოდ არ დავხატავ ნაწილაკებს რომლებიც შედიან ამ სიტუაციაში და ჩემთვის ესე უფრო ცხადი არის და შეიძლება თქვენთვისაც ეგრე იყოს. ესე იგი, გადახვጣ ისე ორივე ვითარებას. ოღონდ აქეთ დაღადა მარტო აი ამ ნახევარს, იმიტომ რომ თავიდან მარტო ამ ნახევარში გვაქვს საუბარი აირზე, ხო? და ამიტომ რეალურად მარტო მაგ კონტეინერზე გვაქვს საუბარი და მეორე შემთხვევაში ამ კონტეინერზე. તો მოდი შევადაროთ ორივე სიტუაციაში რა გვაქვს მოცემული, ხო? ანუ შევადაროთ ესე იგი, ყოთ ყოთ ამ ამ სიტუაციაში ტემპერატურა იყო, ვაიმე, მოდი ეს მარცხუთხედები არგინა, ტ1, წინავიდებებში გავარჩიეთ, რომ ტემპერატურა დაარჩება და 1, იმიტომ რომ რაღაც დგურს არ აწვევიან და მუშაობას არ ასრულებენ, უბრალოდ აგძელებენ მოძრაობას ეს ნაწილაკები. ესე იგი, ტემპერატურა გვაქვს აქაც ტ1 და აქაც ტ1, ხო? შემდეგ, მოცულობა, აქ ანუ მოდი მოცულობა სამი გამდა, რაოდენობა აქ მაქვს 8, ხო, ესე იგი, n-ი არის 8 და აქაც n-ი არის 8. ორივეგან რვაწალი ნაწილაკი აქვს. საერთოდ არ უқуრებს სადარიენ ნაწილაკები, ხო? ანუ აი ცარიელი ყუთები მაქვს და ხატული არც კი ვაკვირდები რა არის რომელიმეマイクロステიტი. და მოცულობა. მოცულობა აქ მაქვს რაღაცა V. ესე იგი V. მმ ხო რა, უბრალოდ V-ს დავწერ. აქ მაქვს V და აქ მაქვს ორი V. იმიტომ რომ ეს კედელი გავხსენი და ერთი იმდენი მოცულობა გამოთავისუფლა ორი V-ს აქვს ახლა, ამიტომ აქ მოცულობა არის ორი V. განსხვავება რადგან სწორედ ეგა ამ ორ სისტემას შორის ანუ ამ ორ კონტეინერს შორის ხო რეალურად სისტემას შორის აქ აირი ჩავთვალოთ რომ არის უბრალოდ არ ვაკვირდები როგორ არის გაირი გადაანაწილებული მაგიტომ ვამბობთ რომ მეორე სისტემა არის უფრო ენტროპიული უფრო მეტი ენტროპია გააჩნია ვიდრე პირველი არა იმიტომ რომ უფრო გავრცელდნენ ნაწილაკები ან რა მეეგრე იმიტომ რომ მეორეს უფრო მეტი შესაძლო ვარიანტი აქვს მდგომარეობების ვიდრე პირველს მორჩა გათავდა ანუ თავისულად შეიძლება რომ მაგალითად მეორე მეორე, აა, იმაში რა ქვია, მეორე კონტეინერში რაღაც მომენტში დავასნებ შოთო რა ხდება და აღმოჩნდეს რომ ყველფერი ახათა მოყრილი, ხო? ნუ დაბალი ალბათობა მაგის, მაგრამ მაინც. და ამ დროს პირველში უფრო გაშლილი იყოს რვავე ნაწილაკი. ეხლა ეგ ნიშნავს თუ არა იმას, რომ პირველი უფრო ენტროპიულია ვიდრე მეორე? არა, ცხადია, იმიტომ რომ ეს არის კონკრეტულიマイクロステიტი, ესეც არის კონკრეტულიマイクロステიტი. რეალურად რა ზეც ვლაპარაკობთ? არის როგორი არის სისტემის მონაცემია ენტროპიის მხრივ, ანუ აი რომელში უფრო მეტი შესაძლო კომბინაციები არის მიღწევადი სისტემისთვის? და ცხადია მეორეში, იმიტომ რომ მოცულობა არის ორჯერ მეტი. ეგ ამწელი შინაარსი ამ ენტროPI-ს. და ეს ძინა შემთხვევაში, რომ დაუკავ დაუპირისპირ ერთმანეთს, დაალაგებული და დაულაგებელი ოთახი, ხო? აი მაგალითად რომ წარმოვიდგინოთ, რომ ერთ შემთხვევაში რაღაც ოთახში მაქვს ხაღალდები, რომლებიც ესე არის დაწყობილი და მეორე შემთხვევაში ეს ხაღალდები არის რაღაცნაირად მიყრილი, მოყრილი, ხო? კუაც. ანუ ვზრო დაצვია ერთმანეთს. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ანუ რადგან ხაღალდებია მიყრილი მოყრილი, ამიტომ ეს უფრო ენტროპიული გარემო არის ვიდრე ეს. არა, რეალურად ხაღალდები საერთოდ არის მაკროსკოპული ობიექტები. არც ის საუბრობს ეს მაკროსკოპული ობიექტების განლაგება იმაზეც თუ როგორ იქნება მიკროსтейტები, ანუ მიკრო მდგომარეო, მიკროსკოპული მდგომარეობები, ამისი ნაწილაკების რეალურად როცა ვსაუბრობთ ენტროპიაზე და როცა გვინდა დავახასიათოთ სისტემა, თუ რამდენად ენტროპიულია და ამავე დროს ვსაუბრობთ იმაზე, ამის შემადგენელი ნაწილაკებისტვის რამდენად მრავალფეროვანი არის მდგომარეობების შესაძრ რაოდენობა, ხო? და რეალურად ეს ქაღალდები როცა გვინდა ისე განალაგე, მასში შემადგენელი ნაწილაკებისტვის ერთი და იგივე უნდა იყოს, იგი მეტონო თვითონ ქაღალდები კი არ არის, ისინი რაც ვიბრირებენ და იცვლიან ადგილს მის შემოქმედენელი ნაწილაკები არიან. მის შემოქმედენელი, მათი შემოქმედენელი ნაწილაკები არიან ისინი, რაც განსხვავებულ მდგომარეობებს აღწერენ და სწორედ მათზე ვსაუბრობთ, როცა გვინდა დაავადგინოთ თუ როგორი არის რამდენად დიდი არის ენტროピア რაღაცა სისტემის. და აქამდე რაც ვისაუბრეთ სხვადასხვა სიიდეზე, მაგალითად, აა, მაგალითად, შინაგანი ენერგია, ტემპერატურა, ენტროピアზე ვსაუბრობდით მოცულობა, წნევა. ეს ყველაფერი არის მაკროსკოპული მდგომარეობის აღმწერი சிდიდევი ხო ანუ როცა ვსაუბრობ შინაგანი ენერგიაზე ეს შინაგანი ენერგია რაღაცნაირად იმას კი არ მეუბნება თითოული ნაწილაკი როგორი მდგომარეობის მქონე არის თითოეულ ნაწილაკს რაკინეტიკური ენერგია გააჩნია. რაღაცნაირად მოკლე გზა არის იმისკენ რომ ნაწილაკების და სისტემის მდგომარეობა დაახასიათო ძალიან ზოგადად. და ამიტომ ამბობთ რომ აი ესეთია შინაგან შინაგანი ენერგია იგივე ტემპერატურა ხო? ერთმანეთთან მჭიდროდ დაკავშირებული არის ეს ორი ცნება. მოცულობა მეობნება, ნუ მოცულობა შედარებით მარტივი ამბავია ხო რაღაც რამდენად შეიძლება ერთის კუთხით ესე შეხედო ყველაზე გარენაწილაკები სადარიან ერთმენტის მიმართ მაგრამ მაგდენი ფილოსოფია არ უნდა მოცულობა მოცულობა ხო რა სივრცი აქვს მოცულე წნევა გეობნება იმას თუ რამდენად ხშირი არის და რა სიძლიერე შეიძლება ითქვას ეს დაჯახება რაღაც ზედაპირზე ამ ნაწილაკების ხო თითქოეული ეს სიდიდე რაღაცნაირად ინფორმაციას გვაძლევს ძალიან მოხერხებულად და სტატისტიკური გზით მიკროსკოპულ მგონარიოებებზე. და თვითონ S, ანუ ენტროფია არის კიდე უფრო რაღაცა მეტა CID-ი და ასე თქვა, რომელიც ინფორმაციას გვვაძლევს არა კონკრეტულ მოცემულ მდგომარეობაზე, არამედ შესაძლო მდგომარეობებებზე, რაც კი შეიძლება მიაღწიოს პოტენციურად აი ამ სისტემამ. ანუ მნიშვნელოვანია მოკლედ გაусვათ ხაზი იმას, რომ ერთი ეგ არის макроскоპული CID-ი, რაღაცნაირად макроскоპული ინფორმაციას გვვაძლევს тვითон системаზე და არა იმას თუ რამგდომარეობაში არის კონკრეტულ მომენტში რაღაცა ნაწილაკები და ეს უარესია თუ ის და ეს უფრო მოუწესრიგებელია თუ ის ეგ არის ენტროფია უბრალოდ გვეუბნება იმას თუ რამდენად ენტროპიული შეიძლება იყოს რაღაცა სისტემა და მეორე რომ ხო იმას კი არ ამბობს კონკრეტულ მოცემულობაში რა ხდება იმას ამბობს ну პრიнциპში იგიეს თქმა გამომდის ამ მეორე მეორე ნაწილ tilts მაგრამ არა უშავს გავიმეორებ იმას ამბობს რომ პოტენციურად ეს სისტემა რაც შეიძლება აღწევდეს და ამიტომ რამდენად ენტროპიული არის ეს სისტემა